Прокуратурის მიერ телекомпания Маэстрос კუთვნილი სატელიტური ანტენების მორიგი პარტიის დაყადაღებასთან დაკავშირებით მედია ორგანიზაციების წარმომადგენლებმა დღეს საგანგებო პრესკონფერენცია გამართეს. საქართველოში გამომავალი ბეჭდური მედიის რედაქტორები მოუწოდებენ ხელისუფლებას მიიღონ პოლიტიკური გადაწყვეტილება და შეწყვიტოს დამოუკიდებელ მედიაზე ზეწოლა. საპარლამენტო უმრავლესობაში ისევ აცხადებენ, რომ Маэстрос ქონების დაყადაღებას პოლიტიკასთან კავშირი არ აქვს. Маэстрос ქონებაზე ხადაღის მოხსნის თხოვნით მედიის წარმომადგენლებმა прокуратураს მიმართეს, თუმცა პასუხი ამ დრომდე არ მიუღიათ. არ არის ცნობილი ჩვენთვის თუ რას აპირებს ჩვენი მოთხოვნის შესაბამისად прокуратура. სამწუხაროდ прокуратура აგრძელებს თავის მოქმედებებს, მე ვიტყოდი უგუნურ მოქმედებებს. ლიბერალის მთავარი რედაქტორი შორენა შავერდაშვილის განცხადებით, ხელისუფლების ქმედება მართკერის პრინციპს ეწინააღმდეგება. კავკასიის დირექტორი ნინო ჯანგირაშვილი კი ფიქრობს, რომ ხელისუფლებამ ყადაღის მოხსნაზე პოლიტიკური გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. მასტკერის პრინციპის მიღების ფონზე ის, რასაც ხელისუფლება აკეთებს მაესტროს წინააღმდეგ და კერძო საკაბელო კომპანიის წინააღმდეგ, არის სრულიად წარმოუდგენელი და ურთიერთგამომრიცხავი და ალოგიკური. პირიქით, წინა საარჩევნოდ ხელისუფლებას აქვს დამატებითი ვალდებულება და პასუხისგებლობა, რომ პირიქით პროაქტიულად უზრუნველყოს განსხვავებული ინფორმაციის ხელმისაწვდომობა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ რა მუხლებიც არ უნდა წაგვიკითხოს პროკურატურამ სხვადასხვა კანონებიდან, არის პოლიტიკური საკითხი და ვფიქრობ ხელისუფლებას მოუწევს პოლიტიკური პასუხების გაცემა იმ კითხვებზე, რაც არსებობს, ვინაიდან არის წინასაარჩევნო პერიოდი და საქმე ეხება მედიის თავისუფლებას. მიიღებს თუ არა ამ საკითხთან დაკავშირებით ხელისუფლება პოლიტიკურ გადაწყვეტილებას? საპარლამენტო უმრავლესობასა და ოპოზიციაში ამაზე სხვადასხვა გვარი პასუხი აქვთ. მე ვერ გეტყვით, რატო ფიქრობს რომელიმე მედია საშუალება, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილებები უნდა იყოს მიღებული ცალკეულ გამოძიებასთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ეს ინფორმაცია, რაც სამართლდამცველების მიერ იქნა გავრცელებული, ნათლად დადასტურებს, რომ მაესტრო ამ შემთხვევაში არის მხოლოდ ჩუამავალი რგოლი, რომლის მეშვეობითაც იგივე სქემის გამოყენება ხდება, რაც უკავშირდებოდა ამ მომხრეების მოსყიდვას, რასთან დაკავშირებითაც გამოძიება დაწყებულია და მიმდინარეობს. შესაბამისად, რაიმე პოლიტიკური გადაწყვეტილება ამ გამოძიების მიმდინარეობის პროცესში მიღებული არ იქნება. ეს არის აბსოლუტურად გათვლილი ნაბიჯები ხელისუფლების მხრიდან, ყველაფერს იზამს საქართველოს ხელისუფლება, ნაციონალური მოძრაობა, რომ რაც შეიძლება ნაკლებად გავრცელდეს თავისუფალი სიტყვა, ალტერნატიული აზრი. როგორც ჩანს, მიხელ სააკაშვილს ძალიან ეშინია სატელიტური ანტენების, იგი ანტენების წინააღმდეგ მებრძოლად მოგვევლინა უკანასკნელი თვეების მანძილზე, უკანასკნელი დღეების მანძილზე. მედია ორგანიზაციების ორგანიზებით ხვალ პარლამენტის შენობასთან 17 საათზე მაესტროს მხარდამჭერი მორიგი აქცია გამართება.